უახლოეს თვეებში ფინანსისტები ქართუ ბანკის ლიკვიდაციას პროგნოზირებენ, მას შემდეგ რაც 16 აქციონერს და მენეჯმენტს მართვის სადავეები ჩამოართვეს ბანკის სამომავლო, ბედი, იძულებითი, აღსრულების, მმართველის, ახალ სტრატეგიაზეა დამოკიდებული. დაყადაღებულ აქტივებზე, აღსრულების, წესების, თანახმად, სახელმწიფოს მიერ ბიძინა ივანიშვილზე დაკისრებული 75 მილიონიანი ვალი ვლადიმერ უგულავამ შესაძლოა ბანკის ქონების რეალიზაციით ამოიღოს. ამ შემთხვევაში ქართუს ლიკვიდაცია გარდაუვალია. თუ უგულავა თანხის მობილიზებას ბანკის მოგებიდან გადაწყვეტს, მაშინ დროებითი მმართველი ქართუში განუსაზღვრელი ვადით დარჩება, რადგან ბანკი ამჟამად წამგებიანია. გამორიცხული არაა, რომ ბანკის გაკოტრება ხელოვნურად მოხდეს. იმ შემთხვევაში, თუ ბანკს ლიკვიდობის პრობლემა დაუდგება და ეროვნული ბანკის მიერ დაწესებულ კოეფიციენტს დაარღვევს, ქართუს მმართველობას ეროვნული ბანკის ლიკვიდატორი ჩაიბარებს. ამ დრომდე ვლადიმერ უგულავა თავის სამოქმედო გეგმას ასაიდუმლოებს.